შემდეგი მონაწილე გუნდი მაღაროელი ჭიათურა. მოდით ნახოთ დავით აღმაშენებელი, კლეოპატრა და ბონდო კლუბ ბასიანში. გასული ვარ გახმა პირამიდასთან. გასული ვარ გახმა პირამიდასთან. გინა განახოთ დიდი სფინქსი. გინა განახოთ დიდი სფინქსი. გინა მოგიწყო რუისურვნისი. გინა მოგიწყო რუისურვნისი. ბიჭო რა გინა ბიჭო ღმერთმა 7 დღეში ბიჭო სამყარო დაარსა მაგის დედამატი რას ვერ მიხერგავ ბიჭო 7 დღეში რა თუნდა ბიჭო 7 დღე შენ რას ფიქრობ ეშმაკო ის ჭიათურის დანგრევაზე ანუ ჭიათურას ანგრევთ ამ ბუნების საჩუქარს კაცხისვეც ღმერთის არ გეშინი ელოშვილი შენ ღმერთზე რა ნამუსტმე ლაპარაკები ქვე რა იცით მე რა ურთიერთობა მაქვს ღმერთთან და საერთოდ ბავშვობაში სტიქაროსანი ვიყავ ეგ რუსეთი იქნება რომ მოჭიმავს ეგრეთ დაიდგა სალაჰი მიმყობო სალაჰმა ღმერთთან გაიძბოშებო გაიძიგით გაიძიგით გადი ხალო გადამიარე ბარემ გულზე დამადგი თქვენი იდეთ აბა 40000 ყიჩაღი დაგავდივართ ჭითურა ქუთეს ქუთეს გორი გორი ჩემოძმაო ჩემოძმაო ერთი ეს შემინახე რა კაცო რა ე ბეზრაზმენა კი არ მაქვს ჯიგა რომ იტენი აქ შემოეყარე ცხოველებო ეს კიდობანი მა ღმერთმა ჭიათურის დაარსების ამბავი რო გაიგო ძალიან გაბრაზდა და ყველას რაღაც სასჯელი მოგვივლინა. ბონდო, რა სასჯელი მოგივლინა შენ ღმერთმა? მე სასჯელი შეფეხებზე მკიდი. არ მაინტერესებს სასჯელი. ისე, ბატონო ექსპერტო, რას ფიქრობთ, რომელი დღე იქნება კარგი ჭიათურის აყვავებისთვის? კვირა. აი, წირვის მერე რო შეუდგეთ ყველა ერთად აყვავებას. ბიჭო, სიგა. ბონდო, უნაწევი გასახსნელი ვარ, უნაწევი. სალამი, საგალები ხარ ვინ? мама უმყავს ჩამოსაყვანი, мама უმყავს ჩამოვიყვანი. мама ურადგინე ვარ. ბოჯის ნაცვლობა არის, უმყავს ჩამოვიყვანი. გძლები არ ყოლია, მაგრამ დეინათმენ ბოშები ჩვენთან, რა ვიცი. ბიჭო, მე რო შენი ხრეში ვიყავე ბიჭო. მოსაწემი სიმამიძევია, გამიგე. კლუბში და წופილო, გამიგე. კეთილიც გამერლია, გამიგე. გამიგე. მერე კრისტინა გერხანელი არ ყოფილი ვარ, ბიჭო, გამიგე. გამიგე. გამიგე, გამიგე. დავით მეფეო, ეწეოდი თქვენ? ჰე. რას ლაპარაკობ ელოშვილი ახლა? დიდგორზე მე რაც თიაქი მაქვს მოწე მაგრად გამიხსნა შაქრო კი არა და ბონდო იმის დედავატი შუა ომში ბიჭო უკანა გასასვლელი ჩავხერგე რა მომივიდა ესი კიდე გაიცე ჩუკებს უარესი ბომბა ქონათ მოწეული და გადავჩით მაგიტო თუ არა დას ლაპარაკობ ამოწდებოდით იქანავ ბიჭო რა მაინტერესებს იცი ანუ ეწეოდი ამ ყველაფერს შენ და რა ვიცი ანუ ომში ხო ომში ეწეო ომში იყავი საერთოდ გორის ომში არა მე დედის ერთა ვარ ღმერთი მე 19 საუკუნემდე ძალიან ცდილობდა რომ ჭიათურა არ დაარსებულიყო ჭიათურის დაარსების ყოველი მცდელობა კრახით სრულდებოდა ჯერ იყო და ენებიაურია ხალხს შემდეგ წარღვნა მოიყვანა ცეცხლის წვიმა ბოლოს კი მარგანეცი მოულინა სასჯელად. 40 დღეს და 40 ღამეს თოვდა ჭიათურის აყალო მიწაზე შავი ოქრო და ნელ-ნელა აშავებდა ქალაქს. საი სწორედ აქ დაუშვა ღმერთმა მიუტევებელი შეცდომა. 1879 წელი იმერეთის ზემო დაბლობზე. რა სისულელებს იძახი ბიჭო? როგორ შეიძლება, როგორ შეიძლება? თვითონ ჯერ ადამიანის სული სამშვენველი ხდები რა არის? ხდები? როგორ შეიძლება ეს ანუ ბოროტებას აკეთებ უკვე თუ რას აკეთებ ხა? აი დღეს მინდა ჩემი ხახო ვისაუბროთ იმ აი რა ვიცი უნდა უწოდო მას ბოროტება შეიძლება უწოდო აბირახსნილობა თავხედობა რა ვიცი რა უნდა უწოდოს კაცმა
რომ ამ ბოლო პერიოდებში უკვე ამ ანტიკრისტე ძალების დაკვეთით რიცხვებს აიწებენ. ზოგიერთები უკვე ეკლესიის წინააღმდეგ, საქართველოს გენის წინააღმდეგ, ერგო სხვადასხვა რაღაცასაკუთრ პროცესებს და ერთ-ერთი ასეთი რამე ნახე პიკულეთა ფუში მასაკუთრებით. აი დათოსანვე ყავთ გადასული სახში და აჩვენენ კავეენი არის რაღაც თუნდაც ეს ხიარული და საზრიანი ახალგაზრდობის თუნდაც კლუბები, რომელიც უნდა ამოდიოდეს და აფქვენდეს თავიანთ სიბრძნეს და რატომღაც ვიღაცის დაკვეთით და ვიღაცის არანა რამას თვითონ მივხვდებით, ეს ასოსად ქართული გენის მტერი. მე ახლა ქართულს კიდე გეუბნები იმას ამბობ ჩემთან, სადაც ქართულს ხედები ყველა ეროვნებას, იმიტომ ჩვენ როგორც ქართული ყველა დიდი კაცი გაერთიანებული ვართ მართლმადიდებლობა ჩვენში, იმიტომ რომ საქართველოს და მართლმადიდებლობა ჩვენში ყოველთვის სოფლებში ერთი და იგივე იყო და უნდა იყოს ყოველთვის, მაგრამ სამწუხარო არის რომ დღეს მამათ ეს არ სურთ. იმიტომ რომ მათ არა მარტო მართლმადიდებლობას ეუბნებიან, არამედ დღეს რომ ნახო ეუბნებიან ჩვენს ქართული გენს, ჩვენს სიწმინდეებს, ჩვენს ისტორიას და რატომღაც ეს ნაგები ეგრეთ წოდებული ელიტარული საზოგადოება თუმცა თავის თავი მიაჩნიათ. აი და მრავალ ფარდოვანი შეიძლება სიტყვები და ათასრამე გააჩნდათ, გააჩნიათ. გამოყვა დღეს ზოგიერთ სასწავლებლებს თავიანთი სტუდენტები და არა ემსახურებიან ქართული გენის სიბრძნის წარმოჩინებას და ისტორიის ორ ხაზზე გამოსაგე დანახოს, არამედ გამოყავთ ტაკი მასხარების სტუდენტები, რომელიც არჩეული ყავთ შეხედავი საწყლები გონება დამნეულები, ზუსტად როგორც დღეს მამამთ უნდათ, რომ აი დააბოლო საზოგადოება და დაადებირო, იმიტომ რომ ვისაც ახლოს გაქვთ ურთიერთობა იმ საზოგადოებასთან, რომლებიც აი პლანს და ასეთ რამეს ეცემა, მიხვდები რომ ძალიან ბევრს ფსიქიკაზე მოქმედებს ეს და ამიტომ არ შოვეს ეშმაკის ერთი მხარე მითხოვს ამ ეგარდაზაცია სამსფეროსი, ხოლო მეორე სფეროს, რომელიც უკვე აკეთებენ გონებრივ გარყვნილობას, გათახსირებას, სწორედ გამოდიან და ეს მაღარველები ჭიათურის თვითონაც რაღაც კლუბი, საზრიან კლუბი შექმნენ და საზრიანი კი არა საცხალას უსა, რა ვიცი რა უნდა უწოდოს, ამან მე ვერ გაუძლია ნამდვილად გონები, რომ ეს მეყურებია, მაგრამ ეს ბავშვები ძალიან შემეცოდა, მაგრამ ბავშვები არ შეიძლება მას უწოდო. იმიტომ რომ რამდა მოგცენ, აი ახლა და თქვენსაც უდავებო, ასე უნდა მიმართოთ მეერთვის, რამდა მიცენ. ეს ზოგიერთებს 10000 ლარი ეთხება ასე, იმიტომ რომ რუსთავი ორიზამგეს ეს, რუსთავი ორიზამგეს ბანდის ეგ არის ეს ყველაფერსაც აკეთებენ. ეს დიდი ბოროტი ანტიქრისტის ძალები, პიტარი ანტიქრისტის ეშმანის ძალები არის, სატანისტები ამ ფერს უკან უშოდეთ თქვენ. ასეთებს ადრე შემოხალხო ჩვენთან ეს არ ამარა, ის ევროპა რომელსაც ამდეს უხარია, კოცოზე წვამდნენ. ჩვენთან ასეთებს კარი ყავდნენ და გაუშვებდნენ საქართველოს ეგიდან და ან მოიცეოდნენ, ან გაიცეოდნენ და ევროპაში ასეთებს წვამდნენ კოცოზე, რომელიც ასე გამოვიდოდა. ხოდა რო ნახოთ ესე იგი რანაირ რაღაცა იცით, ჩვენ მართლა დაარგისურებს ხო იყო, მაგრამ მაინც თუ დაგაინტერესებს ნახავთ, იმიტომ რომ 15 მინუტებით რომ ყველა გარკვეულობაზე რაღაცნაირად აღმატებული. შეიძლება ადამიანმა ნახოს რაღაც საზღვარი ფილმი და რაღაცა, ეს საზღვარი ფილმი არა. ესა დადებილებული საზოგადოება, თვითონაც ერთი დღესაც უდავები გამოყავთ თაკი მასხარები და რომელ საზღვარი უნდა იყოს და ჯერ ვაი ეს ლექტორაც, ვინც ამას აკეთებს. ვაი იმას, ვინაც კიდევ ამგეს ამ პროგრამას უწერდა და გამოყავთ და დაცინიან დავით აღმაშენებელს, დაცინიან ჩვენ თამარ ჩვენს წმინდებს, ეკლესიას და გამოდიან და ეს ტაკი მასხარების საცოდავები არასაკარგო თვითონ არიციან. ეს როგორ რაღაცა იცი, წარმოიდგინე ხა საკუთარი დედა და მამაზე რომ დაიწყოს მათმა ინება, იმიტომ რომ იცი კურს იმასაც გააკეთები და აი ქილიკად გამოსვლა, აი როგორც კომუნისტების პერიოდში როგორც მამას მოკლავ დედას თუ პარტიამას, ასეთია თუ ამას პარტიაზე არა, ეს უკვე ესენი დაუკვეთავენ და ფულს მიცემენ, დოლარს დაანახავენ, ყველამ შემსრულებელი და საკუთარი მშობლებსაც კი 800 ფილს იმწოვდნენ და ასე ალბათ მოისმენენ. შენ მაინც ადამიანს შეცხება და ასეთ ადამიანებს შინაგანად მოუწოდო. ხო, დედი ვარ. და პიტერ მიგეუბნები რომ ალბათ იქ
რო ყოფილიყავი ნამდვილად ვერ მოვითვლი, იმგაგებაში კი არა, აი ფიზიკურად ვერ მოვითვლი, შე პროტესტ გამოხატავდი, როგორც მაშინ შინაგანი მომაწოდებდა ეს. Და სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ იქ მე თუნდაც ესენი რო დაკიმასხარობენ, მე ვიდეო ფილმი, აი ვიდეო გრაფიკა კამერა მოვრუნებულია და ეს ახალგაზრდა ბიჭები და თუნდაც ხახა და ხოხო. თუნდაც დავით ეფეზე და ინგეზე და დიდგორი ბზოლაზე ჩვენ სიამაყეზე ჩვენს გადარჩენაზე ესაც უნდა ვეფიქრიკობი. და იტყვის კაცი რა შეიძლება მარიო? რატო ხდება ჩემო ხო? ხო იტყვი პაციენტს. იმიტომ რომ ეს უბრალოდ ასე არ არის. ხო უნდა დავფიქრეთ. რატომ არის რომ მანდამაინ დავით აღმოჩენ? რატომ მანდამაინ და თამარ მეფე? იმიტომ რომ ესენი საქართველოს ეწვი. ესენი არის ზუსტად ის ნეობოლშევიკები და ის ზუსტად რუსეთის აგენტურა თუ გაინტერესებს. ეს ხო იძახეთ ოკუპაცია, ესა ისე ოკუპაცია, იმიტომ რომ თუ კი ჩვენ ვიძახეთ დღეს თვითონაც საზღვრები წაგვართვე და რაღაცეები ასეთ რაღაც. ამაზე ვარესია დღეს ქართული გენისარტ მე უნდა და დამახინჯებოდა. ესენი ოკუპანტები პირველი აი ესეთი ბუროტი ძალები არის, რომელსაც ქართული გენი უნდა იბრძოდეს. იმიტომ რომ თუ ჩვენ საზღვრები და ჩვენ აი ეს პროცესები დავკარგეთ ჩემო ხო, ჩვენ იცოდოთა გამომგემართებას. მაგრამ დღეს გამოდიან და ეს თვითონაც ნაღები საზოგადოება რომელიც ახლა ხო იქო სტუდენტები არის ხო სტუდენტებს თავის ლექტორები ხო გაქვს ხო საწავით ეს ლექტორები ისტორიკოსები საწავით ფილოლოგები რომლებიც ეგ ასავლიან რატო პროტესტი არ გამოცხადდნენ ან სად არიან დანარჩენი სტუდენტები ერთი მართალი ვეღარ ამბობთა ეგ ამიტომა ჩემო ხო ეს მიზანმიმართული არის რომ რაც შეიძლება მეტი ცოდვა ჩამოდენიოთ ისინაშე სანტიქრისტის ძალების პირდაპირ მიმართულება ეს არის კიდევ გეუბნება გაგრძელება იმ ბოლშევიკური გზისა რომელმაც 70 წელიწადი და მეტი წელი პროსაბჭოთა კავშირის ტერიტორიის როცა ვიყავი და მაშინ ათეიზმი ქადაგებდნენ და ანტიეკლესიური იყვნენ ეხლა რომელს თვითონვე დაიშალენ ამიტომ სოფლიო არჩევნების დროს ფათამურალოზე თავის კუთ მიიღონ და ეხლა თავისი ლეკვები და თავის ანტიკეთების შორი ქროშე ფართული თეისტორი თუნდა და ვერ გაიგებ რა ისევ მაინც ათეისტორია ძრულება და დამახინდება და ქილიკით მომოდიან და ვეცინია და ეს ისეთი ის ძალებია ჩემო ხო რომელი ძალები სწორედ დასახდეს პოვლობენ თუნდაც აი ესეთ განათლებულ საზოგადოებას ეხლა რა არის თავი ჩვენი ტრაგედია სწორედ იმაში უნდა იყოს რომ აი რატომღაც მთქმელი ამ ინტელიგენციაში აღარ ჩანს. ჯოათი ფოგას 9 აპრილი და ასეთ რაღაცა თუნდაც იქეთ 9 მარტი ხო გენის დღესთან დაკავშირებით ქართული გამოდიოდა და ეწირებოდა კაცო და ამით მოდი. და დღეს ისეთი დეგრადაციამდე მიგვიყვანი რომ აი ეს სტუდენტები რომელიც და ის თანდათან ეს საზოგადოება იცი ეს ჟიური რომელიც უკვე ყმაში შეიყვანენ ესე იგი ხო აგერ შენ წმინდანებს დავით აღმაშენებელს თამარ მეფეს დიდგორს ამგეს ქილიკოპენ აი ესეთ რაღაცები და აი ეს ხონერ თარგმნი ამაზერზენი რაღაცა საზეზღარი რაღაცა აი ნამდვილად ვერ გავაცხდებ მე მაგათ რო გავიგო ეს ქუთაში იყო დიდი სრულით მივალი იქ იმის გამო რომ ჩემი პროტესტი გამოიწვია ეს არ უნდა ეპატიოს ასეთებს ჩვენი საზოგადოების დანაშაულები ჩვენ უნდა შევფროთ ახალგაზრდა სწორედ პირიქით ის სასაუბრებში ამ ინსტიტუტებში ახალგაზრდა ბირთვი მართლმადიდებლური რომელს ამგენ უნდა გაცეს პასუხებად და ეს გაცემა არ მისავს მშვიდობით და რატო იცი იმიტომ ამ საცოდებებს არესვით ესენი ათეისტური გონებით გამოჭედილი საზოგადოება არიციან თუ რამხელა რისხვაზე ედებენ თავს. არიციან რომ ამგენს უკან ის ანტიქრისტეს ძალებია და ამას უკან ეშმაკია, რომელიც ეშმაკი საბოლოო ჯოჯოხეთი არის. არიციან ქრისტეს კაც მოყარეობა თუ რა მოხდა, რის გულიზე გადაიკავა უკანი ჩვენზე, რატო მოვიდა უკანი ჩვენთვის. თამიტო მე ათეისტურ გონებაში რო დაანახე საწყო დოლარები და დღეს რო ასე ეკონომიურად გამოჭედა, სულიერად გამოჭედა ადამიანს. ამიტომ ეს საცოდავი დაკიმასხარებო ყველაფრამდე არიან რომ რასინასაც დაუწერენ რობოტულად აი ესე გამოდიან და ასე ხბედობენ მაგრამ თქვენ არ ეხებათ ამგესაც პასუხად მოითხოვოს მაგრამ ამგენის პასუხის მოგება კი არა ჩვენის გული გასახარებელი და მოსახანი
არამედ ეს სოდვა თუ ვერ მახმარა მოიხეთ ეს ინფერადინი საზღარამ თუ ხეგს ურს უფროსები საზღარამ მიცხათ უფროსები აქ ეცადეთ ნახეთ აი დათო მიცის რა გვერდზია ეს ნახეთ ასეთია თუნდაც მხიარო საბუდო კლუბია რაღაცა კავენი ჭიათურის მაღარველები და რო ნახოთ გული ეგერებოთ ხა აი სურული გაგიჩნდებათ რო ერთი მამა პაპურა მითხებ მოტყებო ისინი სურული გაგეხო ხალი ხა თუ კაცი არ არაშოს მაგას თუ ესეთ თალხეთ გადასული საზოგადოება რო როგორ შეიძლება კაცი ვიზაცი შენ საკუთარ დედას და მამას რო ცინოდე ესა უნდა მოვიწონო ჩვენ და ის თავის დედა და მამას კი არ აგინებს ჩვენს სიწმინდეებს აგინებს დავით აღმაშენებს ქეთევა დიდგორს ვიგინებს და ასეთ აღმერები არ გამიგზელებო ვერ გავაგზელებს ვერ უყურე ეს და ეს არის ჩემო ხალხო ის ერთი რო ტკივილი მაგრამ მეორე ნამდვილად რომ ნახავ წმინდა წერილში რა წერია ჩემო ხალხო იმის აღსრულება არის პირდაპირ გვიწერია წმინდა მამა გვაფრთხილებს ბოლო ჟამს იქნება აღვირახსნილობა უბრალოდ ეს მე არ მეგონა აი ჩემს ახალგაზრდობაში რამოდენიმე წლების უკან უგეთქვა 800 დაეცემო ახალგაზრდები გამოვიდოდა ის და დავით აღმაშენებელს და ამას და თვითონ ეს ფასიან და თვითონ გამოვიდე ბუდიშდას უზრეო საზოგადოება და თვითონ ამ პროცესებს დაცინოდნენ ფასიან დაცინოდნენ დავით აღმაშენებელს ასეთ რაღაცებს და ნამდვილად ვერ დაბეჭდით მაგრამ მეორე მხარე არის რომ ნამდვილად ეს სრულდება მაგრამ რო სრულდება და ღმერთი რო წინას აჭრეთ იცით უწერია ჩემო ხალხო აპოკალიფში თუ რამ ხელა რისხვა დაატყდება ასეთ საზოგადოებას დაწერია ვაი მათ უმჯობესი იყო არ დაბადებულიყო იმ ხელა რისხვა დაატყდება თავზე თუ ასე უგნური როგორ უნდა იყო ასე ბრმა როგორ უნდა იყო ბიჭო, ატარა აზრუნება ხომ უნდა ქონდეს შენ თავში რომ დარჩები, ის ახალგაზრდა ხარ, დაკემას ხარ და გადაგაქცია რაღაცა, ხო? ხომ უნდა დაფიქრე, რომ ხვალთუზე ქუჩაში რომ გამოვხო, ვიღაცა ხვალ უნდა შეგაფუთო სახესა რაღაცა დოლარების გულისათვის. შენ ხო უნდა გესმოდეს, რომ მთელი მართლაც ერი რომ კატასტროფა ერამდე ვიყავ, უსულო მეთქო ზუსტად ამგენის ხელი, ზუსტად დავით აღმაშენებელის ხელი სამოცი. მაგრამ ამგეზე მეტი უბედურია ის ლექტორატი, რომელიც ამგენის სასწავლებელში არის და ისინი ამზადებენ ასე კადრებს. თუ საწავით ეს ლექტორატი, ან სად იყო იქ წამყვანი, ან ელეგრაფი ჟიური, ან რომელიმე ერთი ადამიანი და უშოთ რომ ასეთ ქილი და ასეთ ცინიზმზე რომ რამ გასუფებს. მაგრამ ესაა ჩემო ხალხო, ანტიკრიზისის ბეჭდის დადება საზოგადოებაზე და ეს არის ყველაზე მეტი სწორედ საშიში რომ ეშმაკი სწორედ ამას იმიტომ აკეთებენ ასე რომ რა შეიძლება მეორე აი სოდვაში ჩავიდოთ დიდი საჭიროში მოვიდეთ ღვთისმშობლის სიყვარულით ქვეყანა. ქენ არ არიფიქოთ ეს მე ახლა გუშინწინა ისე შინაგანად შევიქენი მერე მოვიდე რაღაც ბიბლია გადავშენდა და წავიკითხე ზუსტად და პირდაპირ ისეთი ადგილები გადამეშალა სადაც უწერია როდესაც კი ისრაელი გამოდგებოდა ეს და როდესაც კი ისრაელი სწორედ უზნეოდ მოიცეოდი იმ წუთში მოდიოდა ერთზე საჭირო და თუ კი ერი პასუს გაცემდა აი უზნეობას მაშინ ერი თავისუფლდებოდა ისა ამიტომ ჩვენ ვალდებულები ვართ ჩემო ხალხო ჩვენი მტერი კიდო გეუბნები იქ და აქ ამბობ ჩვენი მტერი უნდა ნახოთ სწორედ აი ესე ძალებში რომელიც ოკუპირებას დღეს უკეთებენ ქართულ სულს ქართულ გენს ეს არის ოკუპანტები, ესენი ყველაზე დიდი მტრები დღეს ქართული გენის და ჩვენი მართლმადიდებლების. ამიტომ ვევედოთ მეც რომ დაგვესწრა საზდაგონი რა უნდა უთხრა. ამგეს რო დაიჯინო მთელი ცხოვრება ესაურო თუ ადამიანს არ უნდა ჩემო ხალხო თვის დიდების დანახვა და ეგე ძალიან ძნელი ამიტომ არის რომ როდესაც ჩემ თავთან დავჩენილო და მიფიქრია და ხედავთ რა ხელა დიდი მოროტება რომ დაიმხელა აფხელა დიდი ზეწოლა საერთოდ უკვე სამყაროზე და როგორ გვებძვიან ჩვენ მართლმადიდებელ ქართველ და როგორ გენოციდს გვიწევენ ჯერ აი თეთრიშალთა თმანები და მომოში ალბათ ესენი თუ შეძლებენ აი ტროცკისებზე ვარესი უნდათ რომ ალბათ აგებმა მომთინ მაგრამ სულ ფიქრობ გამოსავალ შემონებაში და მართლა ერთადერთი რასაც ხედავ ეს არის უფალი განაჩენი ჩვენ უძიგური ვართ ეს ისეთი რთული კლიმატში შევედით. რო
დღეს რაღაცნაირად ქართული ბაშკაცური სული წახდა. აი ქართული აი გონებაც აღარა სულთა გონება. იმიტომ რომ თუ ადამიანში სულთა გონება, სულთა ბაშკაცური გონებაა, ამას ეს არ დაუშვებს ჩემთან. მე ხომ ახსოვს თუნდაც აი ახლა მე მეთმა დამიფაროს ქრომული გაგება და რაღაცა, ხო, ასე მაგრამ ქუჩური გაგება რო თქვა და აი ისეთი რო კაცობდნენ და რაღაცა რო მარდანაც ქონდა. ეს გომასაც ვეღარ ნახავ თქვენ ქუჩაშიდაც. იმიტომ უნდა სწორედ შემოვიტანო ეს პლანი და ეს მამაძაბრობა. იმიტომ რომ ვაშკაცი ბიჭი ვერ აიტანთ, ამას უნდა სულ წინაბარში მეშოვინათ. ეს არაპატიებია. იმ ქუჩაშიდაც გეუნებით. ამიტომ უნდა სწორედ რომ ეს დასამდებელი წამლები, წამალი რომელსაც თიშავდა მე ახლა იმ სცენარიო შევხედე, ხო? უაზროდ იცინი. მე მინახე მაგალითად პლანეტ მოწეული ადამიანები, რაღაცა დებილი, რაღაცაზე იცინი, რაზე იცინი არ იცინი. იმიტომ რომ სასაცილო არაფერი არა, დაცინიან წმინდაც, არც იქან არც იუმორული რაღაცა არ არის იქან. და ეს საზოგადოება რონა დებილი ვით იცინი. ესა ჩვენი ტრაგედია. ჩვენ გადახედეთ ჩემო ხალხებს ამას. ჩვენს ისტორიას ძველ ახლას გადახედეთ, ხო? ყველგან როცა ასეთი აღვირახსნილი მიდიოდა, ერთი მიდიოდა სახელში და ამ პოლიტიკოსებს და ამ საზოგადოებას გონია რომ თავზე დაესებათ. გასო თქვენ ეთხება ვიდეო მასალა გავცილდა ხოგასოთ უკრაინაში ჩერნობილის საფეთქება რომ მოხდა და იმის წინ თურმე მოხდა ასეთი რამე სატანისტებმა იმ ჩერნობილის მომო ასე იგი ვინც მუშაობდა ჩერნობილის ამემაში და ეს ინჟინერები პროფესორები აკადემიკოსები ზოგიერთები ეს თუნდაც მაღლის საზოგადოება და ეს რომელიც მართავდა თალემაზე თავის ეს ასე ვთქვათ პერსონალი ვიცი ყველა და ჩაატარენ სპეცი რაღაც აღლუმებით და რო ნახო ამ აღლუმს რა ჩაატარენ სულთა სატანური ორგიები. აგერ როგორ ისო მიხარჩება კაცი ფავში, აგერ როგორ მოძი გამოშული გოდიშდა ეს დედაშობილი თალები და აქეთ რაღაცები და სატანა რქები ეშმაკები და ასეთი. რა მოგა მე რეიმს რამოდენმე ხარში ცით? ჩერნობილი. ამას ამ სატანურ პროცესებს მოყვა ჩერნობილი. აფეთქდა ეგ ყველაფერი. და მოსახლე საერთოდ აღარ დარჩა იმ ტერიტორიაზე. და ვისებ, ნო, ეშმაკი ხარხანებს. ეუნა უტვინო საზოგადოებას, ვიც იქანა მუშაობდა. ესე იგი რა ხდება? 50-60% კიბოთიაკო დავარჩა, ჩვენ თანაც მომავალში. ჩვენ თანაც არა, სოფლო ტრაგედია ეს. ამიტომ ეუბნები, ჩემო ხალხო, ეს აპარკი არა, ამაზე ეს რო თქვენ ნახოთ უყველამ, ეს რო ნახოთ. ამაზე თავრობას მთელი ერთ უნდა უდგეს ფერსა და მოთხოვოს პასუ ასეთეს ვინც ამგენის უკანა და ვინც ამას ამ სცენარზე დაუწერე ყველა აკე ციხეში მისაცემი პირეგენი გასასახლებელი საზოგადოება ესე სატანისტები არის ის ევროპა იმიტომ გითხარ საბათ იმ ევროპას რომელსაც თუ მეკადრული ნადრე გადახედე ასეთებს ესე თქო როგორ გეკადრება მაგრამ ეხლა შეიცვალა იმიტომ რომ ახლა მთლიან დააღიარა აღვირასნობა შემოვიდა ეხლა დღეს თუ ებრძოდნენ და ებრძო ჩემო ხალხო? თუ ევროპისგან არმეის და ჩვენ ევროპაში არა სატანიზმი. ჩემო ხალხო, ევროპი კი არ უნდა თავდეს. ამგვარად უნდა სატანიზმი. თუ არა ევროპელები იყვნენ, თუნდაც 100,000 ადამიანი გამოვიდა საფრანგეთში და ევროპელები იყვნენ, ზოგიერთი ხალხი რომელიც გამოდიოდა ეს ჰომოსექსუალისტები და სატანისტები არ უნდა, მაგრამ ვინ უსმის ეს? ისეთი ევროპელები ამის არ უნდა. ამგეს უნდა სატანის ევროპელები იყვნენ. ამგეს უნდა, ბიჭო, ევროპიდან თუ გინდა რაღაც აიღე, აიღე კაიდადებითი. როგორი დაუშვათ ეკონომიკურ ფარზე, როგორ წამოწეულია, როგორ დაუშვათ ხელფასზე, როგორ ერთმის მოსახლეზე, როგორ აფასებენ თავის დაუშვათ მოსახლეს თავის გეს, მიდი შენაბა და სხვაგან თუ მიცემენ ასეთ აღვირახსნობა დღეს რო საქართველოში. ეს არ უნდა ჩვენიერი მაგარებაცა. ხო და უნდა მეორე მხარე და ესეც ახლა ერთი რამეა ჩემო ხალხო. ეს ყველაფერი რაც მე ახლა გეუბნები, ეს რაც რუსთავი, რუსთავი ორის პირდაპირ არის და დამოფინანსებული რუსული ბოროტი ძალები. რუსეთში ყოფი ბოროტი ძალები არის. ეს ბოროტი ძალები, რომლებიც დღეს ამერიკულ ევროპასთან ძალიან დიდი ფესვები აქვს და რუსთავი უკვე ახლა სხვა ტელევიზიის გამინასა და რუსეთი გამინასა და კი
ბიჭო, იცი ნამდვილი ხელფასი აქვს რუსთავ ზოგიერთ უბრალოდ მასხარებს. ამგეც რა უნდა კარგი მასხარა, როგორ ისული, იქ მე იმას ახლა იმას რომ აი კობარომა ჩვენი აქვს ფოთაისერი, ეს იყო ეს კობა და ზოგი თუ რა სინდის მომდა გაგაჩეროს ქართველი კაცი, რომელს სინდიზე უნდა მელაპარაკო შენ იქ. დავით აღმაშენებელს ფოთაისერი ჩვენ ქართული გენის გემას გენზე იმაშობენ ესენი. და ის ხოგებულები ხო თქვენ რო გქონდეთ ნაპურები, უფრო გაიგებთ. ეს მე ვერ გავუძიგი, ნა საძიზღრობა იყო. ხუში რო ვიყავ დათოსა, ყურობდით. მამამისი დედამისი რო გასულა პირ ჩავიდა. ესე ვერ ამოვიდა თქვას. ეს სენაზე თუ ხარ შენ ადამიანი, კაც ვერ დაუშვებ იმას სენაზე. რო შენი პროტესტი ვერ გადაგე, ერთი კაცი არ გამოჩნდა, ხალხი ნორმალური იყო, პროტესტი გამოეცხადა. ის სპეციალურად მოწოდა. დამბროს აღწები, ესენი ესა გენოციდი ჩვენი კაცო. ამას გვერდზე ჩვენ დღეს. და ჩვენ ისე დადებულებულები ვართ. ჩვენ აჭოჩი გვინდა და გონია ეს დღეს თუ ხვალ მე რა ვქნა ახლა. არ მოგვადგები. ჩვენ შურს მომავალს ახლა რა ჩანდამადგინდა საქართველოს ისეთ კაცო. თუ გეკითხებით ახლა რიზულიზა შრომ უნდა წვალოთ, ხო? იმის გამო შრომ ჩემი შულს და მომავალს კონდეს სწორი ცხოვრება. ქრისტიანულ მართლმადიდებლურ ცხოვრებამდე. მე მინდა რომ ჩემი შვილი კაცი კაც გავდეს, ხალი კაც გავდეს. ამგეთან ვერცე ჩვენ ახლა კაცი კაც გავდეს, ხალი კაც გავდეს. ხოდი გაყიდა არასტაბილები რა თას უნდა ხორცხდება. დაჟე ის მიმემიდა რომ გამოყარე ბუნკერი და საზოგადოება საწლები მიმემადა რა ქვია ამგენმა და სპეციალურად გამოყარდა მიტინგები აწყობია თავრობა ისე მოაწყო და გამოიყვანა ეს ნარკომანები ისინი ჯობდნენ კიდევ აზროვნებით ამ საზოგადოებას რო ნახოთ ესენი არის ჩემო ხა გონახოთ ხო გასულელდებით ესე რაღაც აკეთები რომ ამაზე თუ რეაგირება არ მოხდა აუცილებლად ჩვენ ერთ რაღაც პასუხი მოგვითხოვება ოდა ამიტომაც ჩემო ხო რო ბევრი და მერც ვეჭირი აღშოთეს გაერთეთ აი დღესა ხედა ვიგავი იქნა ბრმის საკითხი მე მაინებს როგორც იმ ბრმებს აიხილა მაგრამ იმ ბრმებმა ვითხოვეთ ეს ეს მომხდეს ამგენმა ვითხოვ ესაც ესენი გამოდიან და რანაირი ცი ჩერვი თონდაც ეს მე მაგათად ჭიათურელი მე მინდა გასულობდი. ჭიათურაში ვაშკაცი ბიჭები ვინც არ ამგეს არ უნდა პატი. იქნება ისეთი მაგერცაა. არ იცი. გადაიღეს და დაახსვი. უცბადი არა გოგო იგენია, 1 და 2 კი არა, აკეთებული კეთინა. 1 5 6 იყო ჩვენ უნახეთ, ახლა ესე იგი რაღაც იმგენი. და 1 ბოლო იყო და სულ ყველაზე არის 1 და იგივე. სამდონოდას ეკლესიამდე და სულ განსაკუთრებით დავით მეფე და ესე ბასიანი და ამგეზია ხელიკი და თამარ მეფე და ამას მართ მაგია ჩვენგანს ერთვიან დაცო წადია ბაშე და ამგენმა გააბედო და ამიმაშ ეს მიზან მიმართული არა ან მუსლიმანებზე გააკეთონ რაღაცა და ამხობენ თავზე რატო იცი იმ რუსთაურებს და ამ ზოგიერთ ტელევიზიას ის ზუსტად რომელმაც მოვიდა და თელი რუსთავი ზუსტად რუსთავის პროსპექტი და ყველაფერი ნათბილის ფაქტო ხელახლა მართლა დავით აღმაშენებელს უჭირდება ჩვენ რომ როგორც მაშინ მოხდა რომ გაანთავისო დავითმა 400-იან ბაიმიდან 100 არის დღეს დაპყრობილი ეს საზოგადოება დადებილებული რომ ელექტორატზე ლაბარაკი რომ იმაზია ამ რომელ საზრიანი კლუბი და გამოდიან და ვითომდაც აი რა ქვია სამხედრო საზოგადოება ვითომ თქვენს რუსთავებს რა ქვია რუსეთის და იმგენის გადაცემებ და ინგლისში რაღაც რო ნახავთ და იმგენს ამგენს გადაცემებს აკეთებენ და და ისინი ვერ ბედავენ, არ ბედავენ, თავის ერის მიმართულება შესაძიმახინჯეს, რაც ეგენი აკეთებენ. ეს დაგიმასხარებ. ესა სატანისტები. ამგეს რა უნდა მოწოდება? ამგეს უნდა მოგვიდო, ხედა გააუშა იმ გარო თავი გულიდა, მაგრამ არ ვარ აკეთებს. ესა ამაზე აუცილებლად ერმა და ბერმა უნდა მივეცადო ჩვენც რომ ამაზე ვიფიქროთ, რომ ჩვენც აკაც მე ვეცები მე უფრო ნახო აუცილებლად და ახალგაზრდა სტუდენტური და ასეთი წრემ უნდა შექმნა ჩვენ აუცილებელი. მე მოუწოდებ ყველა სამდონო დას. აი ყველას მოუწოდო რომ აუცილებელია დით დაუშვათ ქალაქებში. ერთად უნდა ქუთაისში, ქუთაისში ყოფოგე. რო უნდა შეიქმნას ახალგაზრდა სტუდენტური მართმადიდებლური კავშირები ეკლესიასთან და ასეთებს ამ სტუდენტებმა უნდა გაცინ პასუხი. თუნდა გასცენ ისე როგორც მოდიან იგი. მოდიან ეს სამკობი უნდა დავითენ და ამგვარ თავის ინტელიგენციით, იმით რა ქვია, ერუდირებით, განათლებით, სიტყვა პასუხით, კაცობით უნდა გასცენ ქართული ადამიანები და არც უნდა წუ. ჯერ ერთი ადამიანი ამას არ ნახავ,
და ამას რატო აკეთებ, მიცი და რატო აკეთებ, თუმცა რუსეთის სიმაღინჯე. ეს რუსული სიმაღინჯე არის. სხვა არავინი არა. მე კიდე გვეუბნები, რუსეთში ორი ძალა მართლმადიდებლობა, რომელსაც უნდა გავერთიანდეთ, და დიდებდა მეორე ძალები, რომელსაც ყველაფერი ბოროტება ამ ევროპასთან და იმგეთან ამერიკასთან ერთად, ესე შეერთებული ერთი ყლარტია, სიმსივნე, საძროთ ერთ შეხურს მოედება ასე სოფლის მოდებული. რა უწერიათ ეს მომებს ყველაზე დიდი პირშვები ანტიპრესესი რუსეთს და საქართველოს იქნება. აი საქართველოს ეს ღვთისმშობლის მებრძოლი საზოგადოება. უკვე უთო საზოგადოება ესა ღვთისმშობლის დედის მებრძოლი საზოგადოება, რომელიც ამას აკეთებს. და ამგეს უნდა სწორედ ეს ბოროტებები, ეს ყველაფერი ამიფრად ცეცა გავაბრაზოთ და რისხვა დაგვეტას ქართულებს. ამიტომ გჭირდება ჩვენ აუცილებელი არ სამგეს უნდა დავუკეთ. აუცილებელია გავეთი, აუცილებელია ჩვენ უნდა გავაკეთოთ ასეთი. გაიგებ, ასე რამე შეგუნდეს. დაი ქუთაისში ეს ახალგაზრდა უნდა მივიდეს იქ. უნდა მივი არ უნდა ეპატიოს იყოს. და მივიდეს, მაგრამ მიხვალ ეს კიდე მოშტიკრებზე კი არა საქმე. მონებლიოთ უნდა მივიდეს. შენი ცოლი, შენი არანდა პავს, ალუბა გმერს ისეთი ძალიან კარგი ბიჭები და არის გოგონები, რომლებიც მართლა აზრუნება უნდა კაცივნები ეს პასუხს. დღეს რასაც გასცემენ, უნდა გადაიღო, იმიტომ რომ დღეს ანტიქრისემ თითქმის 99 ტელევიზიის თავის ყველა ძალები ჩაიდო ხელში. თქვენ აბიგო მარტო რუს თავი მოურია ეს და იმედი ანგელოზი. უგამო. როგორ გეკათ? მაგრამ ახლა მეტი ნაკლებად ეს რომ ასეთ რა. და ამიტომ არ შო. ასეთ რამეს თქვენ თუ გეგინახიათ კაცო. ამე იმედია რომ რუსეთში ნამდვილად აკეთებენ ძეგ თქო ძეგ კარგი ხოიცი ესე ვთ ასეთ რაღაცა ჩვენ ახო სულ ხარა ამას ხეთო თარიღება მე მინახავს აზერბაიჯანელები მინახავს რომელიც გამოდიან დაუშვათ ამ რუსული მგელზე და სად უზბეკები ვიგენ ასეთ რამეს ვინახება რელიგიის პერსონაჟს თუ მინდაცინებს მის ერს ესენი აკეთები ეს მეტი ჩარა ქართველები სატანისტები სხვა რამეა ესე ეშვაკი საფურები ერთ-ერთ იმაზე იყო თუსაც როდესაც უკრაინაში ერთ-ერთ ტაძარში მასო საძებაც ანაკეთე ღვთისმშობლის ძეს გამოცხადება მოხდა ტაძრის ზემოთ და ამიუღეოთ ამის ეს ათეის კულტურისები შევიდნენ და ხალხის გამოგდება უნდა ტაძრიდან ამვიდინე ხმა ეს მაინც ასე გათანხმდებული ეშმა გამოძული ხალხი არის და სანამდე არ მოხდა არ დაუშვა ღვთისმშობელმა რომ არ დაანახა ხილურა თუ რა მოძრავებდა მაგას და რო დაინახა ეშმაკი იყო და ეშმაკი დაინახა გოლი შოუცოთა და წაიქცა. ასეთი რამე სანამდე არ დაეშოვა საქართველოს მანამდე ამგეს პოსი არ იქნება ჩვენ. იმიტომ რომ ათეისტები არიან. იმიტომ რომ ამგეს დიდ თანხას უხდიან. ამგეს სოფლო მეტი არაფერი ამგეთვის ცხოველი მაპატიოს ძაღმა იცის. ანდახან და გელმა იცის და იმანაცას რა ამგენმა ამგეს უარეს სიტუაცია შერმისული. საკუთარ დედა და მამას არ დაიხება. ხო და ამიტომ უკვეთავ და ისა ის ბოროტება რომელიც უკვეთებს. დღეს არის ესე საზოგადოებები უნდა თვითონაც აი შექმნან. ეკლესიის სიღრმეში ამტიქრისელებს თვითონ წარმოსადგენი და ტელევიზია პრესას ეკლესიის გარეშე და თვითონ ღვთისმეტყველები გამოდიან გასტოგიანე ალა იმაში მომაზე გასტოგიან პებლები. დღეს ქართველი კაცი რაზეა სატირალი ცი და ჩვენ სასურველი და ასე ხშირად ბიჭო, ამაზე დაბაში არ ვიკლებ ბავშვები, თავს და გუთან არ მივიღო. და სოფლიო ჩემპიონატი ვინესაც რა მაინტერესებს, მე საფრანგეთი გამოიმარჯვეს და პორტუგალიას. იმისა რომ იონე პროპერიამოს შესაძლოა გაც ომიძროს ვის უნახიაო. თამგარდა გერაკე ოხუჯობა და რაღაც დაეწყოს, ხო? ომია, იმ მომზე მოარესი, ამაზე მეტი ომი კი არ არსებობს, ხო? ეს ფიზიკურ ომში კი მაგაც უმოკლავენ და გაცხონებს და ეს ენერგია სულის კვლელი მოდის გაც. ესენი კიდო გეუნები არც ერთი ოკუპაცია არ არსებობს ისეთი რაც დღეს ესენი მოდი ესა პირველი ოკუპანტები სადაც გაერთიანებულია ყველაზე ძიდი ქართული ჩვენი მასონისტური ძალები ყველაზე ძიდი ბოროტები რუსული ამერიკული ევროპული და ამერიკა პასიფიკი ეს სხვა რამეა ერთად ევროპიან მართლმადიდებლურ ეკლესიას მაგრამ ჩვენ თუ მოიქცევით და გოზე მოიქცევით აი ღმერთს მართლაც ამიჯერე და ჩვენ ქართულიერი გამოგვიწევთ ყველა ისეთი რამე დადგება კავკასიაში ესენი შეცხვებია უკუ პროცესი დაატრიალდება სამწუხაროდ ფაქტია ესაა
ხო ძინავს